საზეიმო ღონისძიებებს მასპინძლობს რუსთავი, ჩეკრების მთავარი ადგილი დამოუკიდებლობის კვარი და მერის მიმდებარე ტერიტორია. კოსტიმირებულია ორკესტრის მსვლელობა და რა თქმა უნდა სამხედრო ტექნიკის გამოფენა. ეს დაგეგმილი აქტივობების მცირე ჩამონათვალია. უფრო მეც რუსთავიდან რუსუდან ლოლაძე მოგვიყვება. 26 მაისისადმი მიძღვნილი საზეიმო ღონისძიებები რუსთავში ზუსტად 2 საათზე დაიწყო. უკვე მეორე წელია ეს დღე რუსთავში დამოუკიდებლობის სკვერში აღინიშნება. სწორედ ამ სკვერშია ამჯერად გამოტანილი გამოფენა. სხვადასხვა პავილიონები წარმოდგენილია, საქართველოსა და რუსთავის ისტორიის ამსახველი სხვადასხვა ფოტომასალა, ასევე ადგილობრივი მეწარმეების გამოფენა გაყიდვა და სკვერის მიმდებარე ტერიტორიაზე დილიდან უკვე აქ შემოყვანილია სამხედრო ტექნიკა და მოზარდები ინტერესდება ან ძირითადად ამ ტექნიკით. ასევე სხვადასხვა თემატური პავილიონებია წარმოდგენილი. დღის განმავლობაში უამრავ ღონისძიებას უმასპინძლებს რუსთავი. დამონტაჟებულია უკვე 2 სცენა, სადაც ზუსტად 5 საათსა და 10 წუთზე ერთ-ერთ სცენაზე იქნება უკვე შესრულდება საქართველოს ჰიმნი, ხოლო მეორე დიდ სცენაზე უკვე 8 საათზე დაიწყება გალა კონცერტი. ამ წუთებში ჩვენთან იმყოფება ქალაქ რუსთავის მერი ნინო ლაცაბიძე, რომელიც ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს. გამარჯობათ, ქალბატონო ნინო, მადლობა პირველ მოგესალმებით, მადლობა თქვენ. გილოცავთ და რამდენად მნიშვნელოვანია დღევანდელი დღე ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, პირველად ხდებით საქართველოს კანდიდატის სტატუსი. მადლობა, კიდევ ერთხელ ვულოცავთ ჩემს ქალაქს და ჩვენს ქვეყანას. ეს არის უმნიშვნელოვანესი დღე თითოეული ქართველისთვის. დღეს რუსთავიც ვართ მთელს ქვეყანასთან ერთად გაერთიანებული ყველაზე მთავარი ამბის გარშემო და ეს არის ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა. ვამაყობთ იმ მონაპოვარით, რაც გვაქვს, რაც ჩვენმა წინაპრებმა დღემდე მოიტანეს და აგერ უკვე 106 წელია ზეიმობთ დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისს. რუსთავში მართლაც საზეიმო განწყობა აბსოლუტურად ყველა ასაკის ადამიანია და თითქმის ოჯახებით არიან მოსული. არის კარგი გარემო. განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა საგარეო საქმეთა სამინისტროს და პრემიერის ადმინისტრაციას მხარდაჭერისთვის, იმისთვის რომ ჩვენ დღეს გვაქვს ძალიან ბევრი პავილიონი, გვაქვს 2 სცენა, რომელზეც ქორეოგრაფიული ანსამბლები დაიწყებენ და დაიკავებენ ადგილს. მოკლედ ძალიან კარგი გარემოა იმისთვის რომ ბავშვებს განსაკუთრებით კიდევ ერთხელ აუხსნათ და შევახსენოთ რამდენად ძვირფასია ჩვენთვის ეს დღე, რომ მთელი ოჯახი ვზეიმობთ. კიდევ უნდა აღვნიშნო ის, რაც პატარებს ძალიან მოსწონთ, ეს არის თავდაცვის სამინისტროს მიერ გამოფენილი ტექნიკა და აი ჩვენი სამხედროები ძალიან დიდი სითბოთი უხსნიან პატარებს ტექნიკასთან დაკავშირებულ სიახლეებს და ამბებს და მოკლედ გელოდებით ყველას აქ გმირთა მოედანზე. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ რუსთავში ღონისძიებები უკვე დაიწყო. ამ წუთებშიც ქალაქში მოძრაობენ დრამერები, მიმდინარეობს კოსტუმირებული წარმოდგენა. აქ მინდა გითხრათ, რომ არის სხვადასხვა პავილიონები, თემატური პავილიონები წარმოდგენილი. მაგალითად არის წარმოდგენილი აკაკი ჩხენკელის 150 წლის თავისადმი მიძღვნილი პავილიონი, ასევე პავილიონია წარმოდგენილი, რომელიც ეძღვნება საქართველოს გზას ევროპისკენ. და მინდა გითხრათ, რომ განსაკუთრებით ლამაზია დღეს რუსთავში. ქუჩები მორთულია საქართველოს და ევროკავშირის დროშებით და მთელი დღის განმავლობაში აქ ყველა ასაკის და გემოვნების ადამიანს უმასპინძლებს რუსთავი დღევანდელ დღეს. გილოცავთ, ულოცავთ სრულიად საქართველოს დღევანდელ დღეს, დამოუკიდებლობის დღეს. ძალიან სასიამოვნო სიტუაციაა. ქალაქის მერს და მთლიანად ჩვენ ხელმძღვანელობას მინდა მადლობა გადაუხადო. შვილიშვილები ყავს მოყვანილი და უერთდები ამ დღესასწაულს. ბავშვებთან ერთად ვარ, ჩემ შვილებთან ერთად. მოვეწონათ, რა თქმა უნდა, აი ეს იარაღი, რაც ბიჭებს ახასიათებს, ძირითადად სპეციალური ტექნიკა იარაღით აღჭურვილი და ერთობიან რა ერთი სიტყვით, მოსწონთ ძალიან. რუსავში დღეს 2 სცენა წარმოდგენილი. ერთ-ერთ სცენაზე საქართველოს ჰიმნი შესრულდება ზუსტად 5 საათსა და 10 წუთზე სიმბოლურად, რომელსაც ანსამბლი თუთარჩელა შეასრულებს. შემდეგ ამ სცენას უკვე დაიკავებს სხვადასხვა ხალხური და ქორეოგრაფიული ანსამბლები და ამის შემდეგ უკვე 8 საათზე დაიწყება გალა კონცერტი. რუსთავში მიმდინარე ღონისძიებების შესახებ რუსუდან ლოლაძე საუბრობდა.